გამარჯობა მეგობრებო, ავირჩიოთ ეს თუ ის, რაღაცა უცნაური რაღაც, იმიტომ რომ მანამდე არ მინახია ეს ფილტრი. აბა ვნახოთ Pinterest-ი თუ არც ვიცი ეს რა არის, VS Co, არ ვიცი რა არის Pinterest-ი, რა თქმა უნდა. აჰა, დაგულდა. Pinterest-ი თუ Messenger-ი? Messenger-ი. Instagram-ი თუ Messenger-ი, არ ვიცი, კაი, Instagram-ი ამ შემთხვევაში. Snapchat-ით არ ვსარგებლობ, ამიტომ Instagram-ი. TikTok-ი თუ Instagram-ი? TikTok-ი. Threads თუ ამის დასახელებაც კი არ ვიცი. არ ვსარგებლობ TikTok-ი. არც ამით არ ვსარგებლობ. X-ი, არც ვიცი რას ნიშნავს TikTok-ი. ეხლა ნახევარი TikTok-ი დამცინობს დამცინის. Facebook-ი თუ TikTok-ი? TikTok-ი. სახეზე რა მჭირს, ხო ხვდებით რაღაცა მჭირს. იმიტომ რომ ეს გაბუჟებული მაქვს ნახევარი სახე. კბილის ექიმთან ვიყავი. TikTok-ი თუ Pinterest-ი? TikTok-ი. Uber-ი, არ მინდა Uber-ი, TikTok-ი. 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 Safari თუ TikTok-ი. Google Chrome თუ TikTok-ი. TikTok-ი. YouTube-ი თუ TikTok-ი. აი ეს უკვე ძნელია. YouTube-ი. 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 ChatGPT თუ YouTube-ი. YouTube-ი. Reminders თუ YouTube-ი. YouTube-ი. Spotify თუ YouTube-ი. ამით არ ვსარგებლობ ისევ YouTube-ი. ისევ YouTube-ი. არც ვიცი რა არის. YouTube-ი. ფოტოებიც რომ მიყვარს ძალიან რა ვქნათ. არა, memories რა თქმა უნდა ჯობია. Photos. არ ვიცი რა არის. რამდენი რაღაც აპლიკაცია არის, რომელიც არ ვიცი რა არის. Photos. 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 ისევ photos. ისევ. და იტოგში რა რომელია? აი ეს რომელია? როგორ გავიგოთ ეხლა რამ გაიმარჯვა?